ჟურნალისტის ხელის გადაგრეხვა, მიკროფონის და ვიდეო კამერის დაზიანების მცდელობა, მეცხრე არხი ზუგდიდში მომხდარი ამ ფაქტების სასწრაფო გამოძიებას ითხოვს. Საქმე ეხება ტელეკომპანიის ზუგდიდის ბიუროს ჟურნალისტებისთვის პროფესიულ საქმიანობაში ხელის შეშლის ფაქტს, რომელშიც მონაწილეობას ზუგდიდის საკრებულოს თანამშრომლები იღებდნენ. Агрессия ზუგდიდის საკრებულოში არც დღეს მალავენ. Мецхре არხს ადგილობრივი თვითმართველობის შენობაში შესვლა დღეს დილიდან აუგრძელეს. Журналистის ინტერესებს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია დაიცავს. Телекамерაზე ხელით შეხება. Микрофонზე ხელით შეხება. Журналисты физикура чехеба. Арис журналистისათვის პროფესიულ საქმიანობაში უკანონოდ ხელი შეშლა და სისხლის სამართლის კოდექსის 154 მუხლდიშება ჯარიმით ან თავისუფლების აღკვეთით ვადით 2 წლამდე. Ირაკლი მიქაია ზურდიდის საკრებულოს მთავარი სპეციალისტი. ლადოს ხულუხია ზურდიდის საკრებულოს მთავარი სპეციალისტი. დავით ჭანტურია ზურდიდის საკრებულოს იურისტი. შემთხვევა 12 ივლისს ზურგდიდში მოხდა. მაშინ, როდესაც ქართული ოცნების ლიდერი ბიძინა ივანიშვილი ადგილობრივ მოსახლეობას ხვდებოდა, იქვე ზურგდიდის ნაციონალური მოძრაობის 50-მდე წევრი, მათ შორის საკრებულოს თანამშრომლები შეიკრიბნენ. ისინი მეცხრე არხის ჟურნალისტების მიმართ განსაკუთრებული აგრესიულობით გამოირჩეოდნენ. ის წდა ჩვენს კამერას, შემდეგ მიკროფონს და ასევე სადა ხელით შემეხო, მე ხელის გადაგრიხვაც და ასევე აგრესიით გამოირჩეოდნენ საკრებულოს სხვა თანამშრომლებიც. ნასვა მდგომარეობაში ყოფი ადამიანები, ეს ადგილობრივებზია საუბარი. თვითონ გიას ხულუხიამ საკრებულოს თავმჯდომარეს მოადგილენ თავისი მანქანით მოიყვანა პროვოკატორები. დაახლოებით იგივე განმეორდა დღეს საკრებულოს შენობაში, სადაც მეცხრე არხის სამგრელოს ბიუროს ჟურნალისტი გუშინდელი ამბის მონაწილეებთან შეხვედრას და განმარტების მიღებას ცდილობდა. რატო ძალადობდი ჟურნალისტზე? ღირსი ხარ და იმედო. რატო აღირსი? ემსახურებით ივანიშვილზე მეტი არაფერი. საქმეში ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია ჩაერთო. ზურგდიდის საკრებულოს თანამშრომელთა წინააღმდეგ საქმე სასამართლოში შევა. მიკროფონის აცილებაც, მაჯაზე ხელისწავლებაც. რა თქმა უნდა, ეს ჩამონათვალი, რომელიც გათვალისწინებულია როგორც შემადგენლობა დანაშაულისა, შესაძლოა გახდეს სისხლის სამართლის დანაშაულის ნიშნების შემცველი. ამ შემთხვევაში მნიშვნელოვანი არის ის, რომ ის ჟურნალისტია. აუცილებლად უნდა დაისაჯონ ის პირები, რომლებიც მონაწილეობდნენ ამ კონკრეტულ შემთხვევაში ჟურნალისტისთვის ხელშეშლის საქმეებში, ხელშეშლის ინციდენტში. მოხდარი ფაქტის შესახებ უკვე ეცნობა უშიშროების საბჭოს უწყებათა შორის კომისიასაც, რომლის პირდაპირი მოვალეობა აღნიშნული ფაქტის გამოკვლევა. ბოლო ორი თვის განმავლობაში საქართველოს რეგიონებში ჟურნალისტებზე თავდასხმის 20-ზე მეტი შემთხვევა დაფიქსირდა.